სალამლებით მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ FC Mobile-ს და ჩემი ძმაყაცის ვიდეოს იღებთ და გავგზავნით. მეგობრებო, მოკლედ, ანუ ჩემი და ჩემი ძმაკაცის არხი გამოიწერეთ, ჩემ ძმაკაცს წერია Games და მე მაწერია ილია და საქართველოს დოშა. ამიტომ გამოიწერეთ, ისეთ ვიდეოს იღებს ახლა ამ წამებში. და მოდი გავხსნათ გასახსნელი. ახლა მიდი, ერთი ერთი. ცუდი არის და. გასახსნელი ეს ოთხი. ხმა არ შეიმჩნიოთ მეგობრებო, ერთი წუთიოთ. აი დაგებრუნდით მეგობრებო, ხარვაღების გამო. და მეგობრებო, სხვა ხმა იყო. ვიბრუნდებით მეგობრებო, პირდაპირ ეთერში. მეგობრებო, ანუ მომესალა, მომეთხარა. ყველაფერი ერთხელ. კარგი მეგობრებო, რადგან ძმა გზავნიდა. ამისა. ნორმალური. დაგიბრუნდებით. ერთი წუთით მეგობრებო. გამარჯობა მეგობრებო, ისევ მეგობრებო დაგიბრუნდით და აი ამ კითხვებს ვინც თუ გავაცით ვაფშე ყველა, მაშინ მოგცემ 3000 ჯემს და აქედან რომელი არა პირველი ყოფილა ბ არა. პასუხი მესამე, მოდი აი მეგობრებო, სწორი. ილია. ეხლა იმას დარტყმა ეგრე. დარტყმა კი არა. აქ ვერ გამოვცანი სამწუხაროდ. ლიონელ მესი არა, კრისტიანო რონალდო. ხმა არ შემიჩნიოთ მეგობრებო ისევ. 2008, 2009 წელს ცოტა და მეგობრებო არ გამოიწეროთ არხი. მეგობრებო, ეს სხვა ვიღაც არის. ჩემი ბიძაშვილია და გამოვიცანით მეგობრებო ბოლო. აბა რა, რამდეს ვაჩუქებენ 50 მგონი ერთი წუთი. ისე თამაშობენ. გაჩერდი დაეყარეთ ერთ ადგილას. ერთი წუთი მეგობრებო. მოდი გავუგზავნი ჩემს მეგობარს თამაშის ვიდეოს. ჩემს მეგობარს სად წავიდა? ასრიანი გუნდი შეგახსენებთ. გუშინ გვაჩუქეს 4-იანი ნინუ მენდესი. აი მეგობრებო. შვიდზე. მოდი გამომიგზავნე, გამომიგზავნე. მადლა მადლა მადლა. რა მოკლედ არეულობა კი არა. არ მოსულა. არ შეიმჩნიოთ საერთოდ. თორ და გამოიწერეთ. თავიდან ქენი, თავიდან. ძალიან გამოდებილებული ვიდეოა. არა, არა, არ ქენ, არ თავიდან. თავიდან. არა, შე. შუ, თორე ტრეში ბურთს არაფერს არ გეთამაშები. აი მეგობრებო, ერთი წუთით. და დავუპირისპირდებით მეგობრებო ერთმანეთს. და უკვე ვიწყებთ. ორივე ვიღებთ ვიდეოს. გამოიწერეთ არხი გასასვანებია და გაალაიქეთ ვიდეო. ვინც გასასვანია ახლავე მიაწერეთ. ძალიან მარტივია გამოწერის დაწერა. მე ვნახე და 100% ჩვენიდან უყურებს გამოწერის გარეშე ვიდეოს, რაც ძალიან ცუდია. ჩვენთვის. გამოიწერეთ ჩემი მეგობრის არხიც, იმიტომ რომ სულ რაღაც სამი გამომწერია კი არა 50 გამომწერამდე და ძალიან კარგია. ხმა არ შეიმჩნიოთ, კიდევ ერთხელ გაგხვდებით. ჩემს მეგობარს ყავს 100-იანი გუნდი, ხოლო მე მყავს 105-იანი გუნდი. ჩემ მეგობარს ყავს 104-იანი ნუნუ მენდესი, რომელიც გუშინ გვაჩუქეს და მე მყავს 107-ზე გაძლიერებული. აი ეს ჩემი გუნდი. Mucho la tensión del clima. Se está recibiendo con toda su calidad. ეკრანზე ის ლევანდოვსკი, კვარაცხელია და სხვა ფეხბურთელები. დაიწყო თამაში. Será una jornada muy entretenida entre dos grandes clubes que siempre se quieren sorprender. მეგობრებო, აი წამოვიდა შეტევაზე ნახო. Contra el Crystal Palace. Bueno, Fernando, yo creo que vamos a tener la gran და ჯარიმა. ერთი წუთით მეგობრებო. აი მეგობრებო დაგიბრუნდით ხარვეზების გამო. აქ სამწუხაროდ გვიტევს ჩემი მეგობარი 1-1-ზე ხვიჩა ოფსაიდი მეგობრებო. ჩემი მეგობრის თვის არ არის გასახარებელი. და ძალიან კარგი შეტევა. მე-11 წუთი. პასი გააკეთა, თუმცა არა. გააკეთა პასი, თუმცა არა. და ჯარიმა. გააკეთა პასი. ლევანდოვსკი. რა შეიძლება? ჩაწოდება აქ მე არ მექნია მეგობრებო, თავისი იქნა, ჩემი ტელეფონი ცოტა გამადებილობია. დებილურია ცოტა ეს ტელეფონი, იმიტომ რომ ბევრი თამაში მაქვს და მაგის გამო ჭედავს. Se les acabó mal la pelota. გააკეთა პასი აქ. Achuche. Se viene კვარაცხელიას ეთამაშებოდა რაიზი, რაიზის დარტყმა და არაზუსტი სამწუხაროდ. Ilusión del gol y va a terminar თუ გინდათ მეგობრებო, წესს გამოვაჩენ. თქვენ როგორც გინდათ. აქ სად მიასწრო მეგობრებო? ბურთი ნუნუ მენდეს პეტერ ბაუერი არა. და აქ მეგობრებო, მოდით სახეც გამოვაჩინოთ. Se va calentando la bocha. აი მეგობრებო, სახეს გამოვაჩენ, მოდით და ისე ვითამაშოთ. ახ გამოჩენილი ვითამაშებ აქ დარტყმა შეიძლება! უმაგრესი მოგერიება. კვარაცხელია, ჩაწოდება, დარტყმა კვარაცხელიას და კუტკური მეგობრებო. არ ვარ მიჩვეული ერთ წუთი. მეგობრებო. აი მეგობრებო, მიჩვეული არ ვარ ამ კამერაზე. ნუ შევჩნიოთ. ამ კამერაზე მიჩვეული არა ვარ, თუმცა მიტევს სამწუხაროდ მეგობრებო, ვიცი რასაც ჩაიფიქრებს, ჩანაფიქრი, ვიცი რაც არის და რა ქნა მეგობრებო ჩემმა ძმაკაცმა. და დაამთავრა პირველი ტაიმი და თუ გინდათ გადავწევ, აქეთ მოდის, აქვე, აი აქ ჩავსვამ რა. არ ვარ მიჩვეული, თუმცა მალევე მივეჩვევი რა პრობლემაა. Acaba la segunda parte con la afición regresando a la emoción. ერთი თიმეტიკა. მარტინესი. Khvicha Kvaratskhelia. Ahí va Lewandowski. აქ ლევანდოვსკი, კარგი პასი, ლევანდოვსკის დაუტოვა იქით გააკეთა რაიზის დარტყმა და გოლი არ იყო. ამასობაში აქ მეგობრებო, წამოვიდა ჩემი ძმაკაცი შეტევაზე. დარტყმა კი ნახა, დარტყმა ხუთი. არ ვარ მიჩვეული, მაინც კიდევ ერთხელ გეტყვით. Khvicha Kvaratskhelia. თუ გინდათ რომ ავიდეთ 50 გამომწერზე, ზარის ხილაკი და ლაიქი დატოვეთ მეგობრებო და კომენტარი. მთავრდება მეგობრებო თამაში. რა ვიცი შვილო რა? მაშინ კი არა იგი აქ ახლა. Kvaratskhelia. მოატყუა პასი, დარტყმა და 1-0. მეგობრებო, რა კარგ დროს, ჩემი საყვარელ დროს გავიტანე ზუსტად. აი მიყვარს რა მეგობრებო, მიყვარს. ერთი წუთით მეგობრებო. აი მეგობრებო დაგიბრუნდით. დარტყმა და გამიტანა მან. მანაც გამიტანა მეგობრებო, არა უშავს. აი ოფენექში წააგდო ეს ფეხბურთელი 7-შიდიანი. Ha llegado el primero del partido y así le esperamos desde el segundo tiempo. პასი, კარგი პასი რაისის. ლევანდოვსკი, ისევ ლევანდოვსკი, კარგია ლევანდოვსკის დარტყმა! მიტარე. Atajada del arquero. და მეგობრებო, 91 წუთია. Terminamos el partido. და ვნახოთ რამდენს დაამატებს, ორი დაამატა, მაინცდამაინც. ყველაზე ნუბური დრო აქ. არა, არა, არა. და დამთავრდა მეგობრებო და ამით სრულდება ჩვენი ვიდეო. მოკლედ დაიდება ეს YouTube-ზე და ყველაფერიც იქნება. და აბა ნახვამდის.